სტატუსთან. Van Gogh-ი, Isaac Newton-ი, Mozart-ი, Bill Gates-ი, Bob Dylan-ი და Woody Allen-ი. ეს ადამიანები ცნობილი აუტისტები იყვნენ და არიან და ეს მათი არასრული ჩამონათვალია. Მინდა გითხრათ, რომ ზოგადად 2 აპრილი უკვე 7 წელი არის, რაც აუტიზმის მიმართ ცნობიერების ამაღლების საერთაშორისო დღედ გამოცხადდა და მსოფლიოში უამრავი ღონისძიება ეწყობა ამ თემასთან დაკავშირებით, რომელსაც ჩვენს ქართველები ნონელო ვუერთდებით. Მე მგონი, რომ რაღაცა წინ გადადგმული ნაბიჯები გვაქვს. Და თბილისშიც იგეგმება არაერთი ღონისძიება სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით. Მე მინდა რომ ყველა საზოგადოება უფრო მეტად იყოს ჩართული სწორედ ამ პროცესში და იმედი დავიწყოთ, რომ სულ მალე დადგება ის დრო, როდესაც განსხვავებულს არა თუ გავრიყავთ, არამედ აღვქვამთ როგორც საზოგადოების სრულუფლებიან წევრს. Რაღაცა რთული პროცესია, ხანგრძლივი ალბათ, მაგრამ დაძრულია, მაგრამ დაძრულია. Თავარია, მე მგონი, რომ ცოტა უფრო აქტიურად უნდა ვიყოთ ყველა ჩართულები, აი სწორედ ამ სტიგმის წინააღმდეგ ბრძოლაში. მოყვარულები ალბათ მიხვდა, რომ დღეს ოთხშაბათია და პატა ჩვენი თანაწამყვანია. Სხვათა შორის მეათე საიუბილეო გადაცემა არის თავი და ჩემთვის. რაღაცა 10 ისეთი, მე მგონი დააგველიშნა ისეთი. ისეთი საინტერესო სტუმარი ყავს, რომ ფაქტობრივად გამოდის, რომ აღნიშნავთ ამ საიუბილეო თარიღს. ნამდვილად ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს დღეს. Მივესალმები ჩვენს ციგნიერ ტელემაყურებელს და ვეტყვი მათ, რომ ჩვენ გვაქვს დღეს ისეთი მნიშვნელოვანი თემა, როგორიცაა ტაბუ ლიტერატურაში, რაზეც ვისაუბრებთ ანონსის შემდეგ. მანამდე ნახოთ ანონსი და დაწვრილებით განვიხილოთ ეს ყველაფერი. თანამედროვე ქართველი მწერლის ინგლისურ ენაზე დაწერილი რომანი და ნაწარმოები, რომელიც მის შემოქმედებაში ყველაზე ხმაურიანი აღმოჩნდა. ზურაბ ქარუმიძე ჩვენ სტუდიაში. Როგორ ვაქციოთ მოსაწყენი სტატისტიკა და დოკუმენტები გასაგებდა ადვილად აღქმად ვიზუალურ მასალად და როგორ გავაფერადოთ ინფორმაცია? მონაცემთა ჟურნალისტიკა, ახალი ეპოქა მედიაში. Როგორ დავანებოთ თავის სიგარეტს და როგორ დავიკლოთ ზედმეტი წონა ჰიპნოზის საშუალებით? Რა უნდა ვიცოდეთ საკუთარი ორგანიზმისა და გარემოს ზემოქმედების შესახებ? გერმანიაში მოღვაწე ქართველი ფსიქოლოგის რჩევები სპეციალურად შუადღის მაყურებლისთვის. კეთილსოფელი, საქველმოქმედო პროექტი, რომელშიც მთელი საქართველო უნდა ჩაერთოს. პროექტის ავტორები: პოეტი მებაღე და ნიკოლ შოუ ჩვენ სტუდიაში. Როგორ დაიწყო ქეთი ფარესაშვილის სამბა და როგორ გრძელდება დღეს? ნახეთ რამდენიმე წუთში ჩვენს ეთერში. ახლა კი პაატას ვუსმენთ. გიბრუნდებით სტუდიაში, გიბრუნდებით წიგნებით, რომელსაც წარმოგიდგენთ აუცილებლად მანამდე თემის შესახებ. მოკლედ, ჩვენ დაახლოებით მსგავსი თემა გვქონდა, როდესაც ცენზურაზე ვსაუბრობდით, თუმცა არსებითი განსხვავება არსებობს, იმიტომ რომ ცენზურა ეს უფრო ისეთი ყოფითი მომენტი არის, პოლიტიკური მომენტი ძალიან ხშირად. ტაბუ ეს არის ისეთი ღრმა ფენომენი, კულტურული ფენომენი, რომელიც ძალიან ღრმა შრეებზე, ჩვენი ცნობიერების ძალიან ღრმა შრეებზე მუშაობს და ახდენს ზემოქმედებას, ასე რომ არსებითი სხვაობა არის ამ შემთხვევაში. წარმოგიდგენთ ისეთ წიგნებს, რომლებიც გარკვეულ ტაბუებს ეხებიან და რაც უნდა გასაკვირი იყოს, უნდა წარმოვადგინო პირველი წიგნი ჯანი როდარის ზღაპრები. ეს არის საინტერესო წიგნი, რომლის ორ მაგად წაკითხვა შეიძლება ქეთი. ესე იგი, ბავშვებისთვის ეს არის თავშესაქცევი, სათავგადასავლო ლიტერატურა, უფროსებისთვის, მოზარდებისთვის კი ეს არის პოლიტიკური ზღაპრები, ასე ვთქვათ, პოლიტიკური შეთქმულების თეორიებიც კი არის ძალიან ხშირად. თუ როგორ ებრძვის სისტემა, როგორ ახშობს სისტემა ადამიანში ინდივიდის ინდივიდუალურ თვისებებს, ასე ვთქვათ. ასე რომ საკუთრებული წიგნია ყველა სხვადასხვა ასაკის ადამიანის სხვადასხვანაირად აღიქვამს. კი, აბსოლუტურად უნივერსალური წიგნი არის და ძალიან მიყვარდა ეს ბავშვობიდან. ამას აქ არის ჯელსონმინო ცრუპენტელების ქვეყანაში და ახლა ჩვენს პროდიუსერს თამარ ბაბუაძეს ვესაუბრებოდი ზუსტად, რომ ცრუპენტელა ესეთ კნინობით ალერსობითი სიტყვა არის, რომელიც ცოტათი დადებითადგან გაწყობს და მე მგონია უნდა იყოს ცრუთა ქვეყანაში. ცრუ ისეთი აგრესიული პირდაპირ სიტყვა არის. ხო, ადრე ადრე იყო. თან ცრუობ და თან რაღაც საყვარელი ხარ. ცრუპენტელა. ასე რომ გირჩევთ ბავშვებსაც და მოზარდებსაც და მოზრდილებსაც, ზრდასრულებსაც, ყველას ამ არაჩვეულებრივ ავტორს, ჯანი როდარის.
და მეორე წიგნი ეს არის ჯორჯ ორველის პატივი კატალონიას. Aha, Orwell-ul, colastul Saris, Snobilim, Temsoplioși, Ori, Nișnelovani, Cigni, Schovel, Taperma, da, asta s-a rasat, cum s-a dat, Ori, Vedzalia, Nișnelovani, Cigni, Aris, Tumca, Arce Saris, Helt, Amusagravi, Cigni, Arce Skera, Saris, Zalien s-a interesat, Zalien, Nișnelovani, Cigni, Zalien s-a interesat. Grzel de ba, Orwell-ul, conspirațiul teorie, bișet, cum le bis teorie, da, dar, ma, politicul clase, politicul Zala, uplebism, cone, Adamian, ebzide, Zala, უფლების მქონე სტრუქტურებზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და რაშიც ორუელი, ასე ვთქვათ, ფრიად დახელოვნებული არის. იმედია შეიძლება. ხო, ორუელთან კარგი არის ეს ხმაური, სიმბოლური არის პრინციპში. ეს არის ომის სისასტიკის შესახებ წიგნი, სადაც მართლა ძალიან ნატურალისტურად არის აღწერილი ეს ომის სიტუაციები, უხეშად რომ ვთქვათ და ადამიანი თუ როგორ იწრგუნება ადამიანი ამ ომის შედეგად და მაგრამ საბოლოოდ ფინალი არის ოპტიმიストური ადამიანი თავისი ღირსებით, პატივით, სამართლიანობით და სიმართლით იმარჯვებს საბოლოოდ, რაც კარგი არის. კარგი იქნებოდა რომ ხშირად იყოს ასე. ასეა. Და ახლა წარმოვადგენთ მელია ტულეფია ფოქსტროტ. ეს არის მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო ქართველი ავტორის ზურაბ ქარომიძის წიგნი მელია ფოქსტროტ, რომელიც სხვადასხვის ბოლო დროს სკანდალის მიზეზი გახდა და ხმაური გამოიწვია ამ წიგნმა, თუმცა უნდა ვთქვათ, რომ ეს არის გაყიდვები გაზარდა მე მგონი. გაყიდვები მე როგორც ვთქვი, საერთოდ აღარ არის უკვე მაღაზიებში, რაც კარგი არის ლიტერატურისთვის, თუმცა ცუდია ის, რომ ზოგჯერ ლიტერატურა ძალიან სწორხაზო უნდა და ბანალურად გვესმის ხოლმე და უშუალოდ მეტაფორულ აზროვნებას რაღაც ძალიან პირდაპირ ვიღებთ. არაუშავს, ეს წიგნი არის მნიშვნელოვანი წიგნი, რომელიც ასახავს მეოცე საუკუნის 20-იანი წლების პერიპეტიებს, მოდერნულ პერიოდს, ცისფერ ყანწელების, გრიგოლ რობაქიძის და აი ამ სტილების თამაში არაჩვეულებრივ მოზაიკურ სურათს ქმნის ავტორი და ყველა ვურჩევ რომ წაიკითხოს ეს წიგნი და მიიღოს ძალიან დიდი სიამოვნება, იმიტომ რომ აქ არის ისეთი მომენტები, რომელიც დღესაც კი მუშაობს, ის არქაული რიტუალები, ამ რიტუალებს მაგ გამოიწვია სხვათა შორის ეს ხმაური. არქაული რიტუალები არაჩვეულებრივად არის აქ აღწერილი და ასე ვთქვათ გადამუშავებული. შემდეგი წიგნი, უცებ გადავიდეთ, ეს არის ასევე ზურაბ ქარუმიძის დაგნი ორე ლავფისტ, დაგნი ანუ სიყვარულის ნადიმი, ინგლისურად არის ეს წიგნი დაწერილი. სხვათა შორის საინტერესოა, ეს ნათარგმნი კი არ არის ინგლისურად, ორიგინალი კი ბატონო ზურაბ ქარუმიძემ ინგლისურად ვი დაწერა. ძალიან ცოტა არის. Ager ჩვენ საუბრობდით ბოლოს წარვადგინეთ თქვენი წიგნი, რომელიც ინგლისურ ენაზე არის შესრულებული. რატომ ეს ინგლისური ენა? აა, რა ვიცი, ზოგჯერ კაც სიგიჟე უფლება ის და რაღაც არალოგიკურ ქმედებას იწყებს და მე საერთი 10-20 წლის წინ მომინდა უცებ ინგლისურად წიგნის დაწერა, იმიტომ რომ ინგლისურ ენასთან აიხნის ურთიერთობა მაქვს, შეიძლება ითქვა საბავშვობიდან მოყოლებული. Შემდეგ ხელობითაც ინგლისური ენის და ლიტერატურის სპეციალისტი ვარ და დისერტაციითაც. დისერტაცია მაქვს დაცული მე-17 საუკუნის ინგლისურ პოეზიაზე და ძალიან მიყვარს ეს ენა და ერთი მხრივ წმინდა ესეთი რაღაც ადამიანური, ასე ვთქვათ, გაჯიბრება იყო საკუთარ თავთან და მაინტერესებდა შევძლებდი თუ არა იმ ცოდნით, რაც მე მაქვს, რომელიც ძირითადად მაინც ლიტერატურულ ტექსტებიდან აღებული ცოდნაა, თუმცა რა თქმა უნდა სოციალური სალაპარაკო ენის კაი გამოცდილებაც მაქვს, აი გამოვიდოდა თუ არა ასე ვთქვათ აქედან რამე ის რაც შეიძლება წაკითხვადი ყოფილიყო. თან მქონდა პრეცედენტები იმ ავტორებისა, ეგრეთ წოდებული ეგზოფონი ავტორებისა, რომლებიც უცხო ენაზე წერენ, მათთვის უცხო ენაზე არ მინდა დავასახელო ეს გვარები და სახელები, ძალიან დიდი გვარებია ლიტერატურაში
Da, arian cartelevis. Petelezore, pe stigni gavida, sakartvelos parglebs garet. Pe stigni, sakartvelos parglebs garet, gavida orge. Gavida pirvelat oriatas tormentas, rosta cardgenili ho Dublini saertashorisu literaturu premiaze, da gavida longlisci mohda. Aseve didi patrimi iqo chemtvis, iseti avtorebis gvertit qopna, romlebis imloklis sheiqnen, tundac Kay Karumidze, Kay ti izereba, chem shemdeg Kay anu King Steven. Umberto Eco, Welbecki, Haruki Murakami, eseni qualdani iqnen. Shortlist shi ver moxta, mara ukve longlist shi gasla didi. Ratkma unda, zalem bevri mtserlis otsneba aris aseti mtserlobis gvertit. Tselslasha buvade dargenili. Წარმატებები ლაშასაც. Მოდი, მთავარ თემაზე გადავიდეთ, ის რაც ბოლო პერიოდში სკანდალის მიზეზი გახდა. Მე მახსოვს უფრო სწორედ გამახსენა ჩვენმა პროდიუსერმა, რომ 2011 წელს თქვენ გამოაქვეყნეთ თქვენს Facebook გვერდზე ამ წიგნის ყდა, მელია ტულეფიას გულისხმობ და მოყვა ამას ძალიან დიდი გამოხმაურება, მოლოცვები და ბოლოს უკვე ერთ-ერთი მკითხველის უკვე წაკითხულის შემდეგ აი ესეთი შეფასება. Საოცრად ნებიანია თქვენი სვანეთი და უშგული, თან ნატიფი და თანაც ცეცხლოვანი, მათრობელა მომწონს ძალიან. Და ამაზე იყო თქვენი პასუხი, რომ მე იმედი მაქვს, რომ სვანებს მოეწონებათო. Მართლა ქონდათ გულწრფელად იმედი, რომ სწორად გაიგებდნენ სვანები ამას? რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გულწრფელად ქონდა იმედი და ვინც თავის დროზე წაიკითხა, მათ შორის სვანებმაც ძალიან კარგი გამოხმაურება იყო. ხო, შურს მე არაერთ სვანს ვიცნობ, რომელიც ძალიან დადებითად არის ამ წიგნის მიმართ განწყობილი. ამ წიგნში იმდენი სიყვარულია ჩადებული სვანეთისადმი. Tu mi-am arătat că am icoarse, scutche, o să-ți lisi ca pe perioada tro, avetic, s-ar fi samus de ciudmetic, e lit, ale andi dehnisin andeli ambavi, da, e cu albinism, nu are șem de gucue, da, andi da interese pe etnografit, hatserit, preskebit, simrerit, nu, s-a tot folclorit, ca să o să anim harea. Și ei le băi cu astro, cel ce am esteticul, hedoaze, სვანეთმა მასში მოახდინა გადამწყვეტი მნიშვნელობა. Და ბატონო ზურა, რამ გამოიწვია ხელოვნურ თუდიში პატარო გაწყვეტინა? Რამ გამოიწვია ახლა აი ამ თემის გაცოცხლება? ხო, მითუმეტეს ეს ჯავახიშვილთან აღწერილია, სელი მაგალათიასთან აღწერილია. Და მე რამდენადაც ვიცი და რამდენადაც თვალი გადავავლე, თითქმის ერთ-ერთია ეს ტრადიცია და ეს რიტუალი გადმოღებული თქვენთანაც უბრალოდ ეს არის თქვენი ხელწერა. Ანუ აქ არაფერი არ არის თითქმის შეცვლილი. Და ამ წლის შემდეგ რამ გამოიწვია ეს? A, ვერ გეტყვით აქ რა პოლიტიკური სარჩული უდევს ამას ყველაფერს, ეს სკანდალი რატო აგორდა, რატო აღიქვეს ეს ყველაფერი ასე არაადეკვატურად. Ну, ალბათ ვიღაცებს ტექსტთან ურთიერთობის პრობლემა აქვს ალბათ. Მე თავისთავად ეს რიტუალი არ არის, ესე იგი, ფლაფუცნობი, ეს რიტუალი ჯერ ერთი გავრცელებულია სხვა კულტურებშიც. Მეორეც ეს არის სიმბოლური ქმედება, ნაყოფიერების ასე თქვათ, რიტუალი, რომელიც ძალიანაც სიმბოლურ ქმედებას ემყარება, თუ რიტუალები ასეთებია. Და ამაში მე ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავ. Უბრალოდ იწყება სიზმრით ეს რომანი, საკმაოდ ექსცენტრიკული პერსონაჟის, ნუ თავარი გმირია რომანის, შაქრო გარმენის, ცოტა ტრაგიკული, ცოტა კომიკური, ესეთი თავისებური სიურეალისტური ხედვით და აღწერილია ეს რიტუალი მეტი არაფერი. Ეს რიტუალი რეალურად არის გარკვეულ ტაბუებთან, ხო, როგორც ყველა არქაული რიტუალი და დამყარებული არის გარკვეულ ტაბუებს, ხო? როგორ მუშაობს ტაბუ ზოგადად? თქვენ ეს თემა ტაბურად გაქვთ შესწავლილი? ტაბურ არ ხოფილიყო, კულტურა არ იქნებოდა, ხო? რაღაც არ დაგვარო არ ხოფილიყო. Ანუ ტაბუს შედეგად აი ეს დესტრუქციული თუ აგრესიული ინსტინქტები გადადის უკვე კრეატიულ მოქმედებაში, გადადის კრეატიულ, ასე ვთქვათ, სახეებში, ფორმებში, იქნება ნარატივები, იქნება ლეგენდები, მითები და ასე შემდეგ. ტაბუს გარეშე კულტურა არ არის, ტაბუ რომ იქნება, რა იქნება, რა თქმა უნდა. ესეც ყველაფერი, რა თქმა უნდა, რაღაცნაირი ტაბუს მოქმედებაა. აქ კიდე ერთი პრეტენზია წამომიყენეს, აქ აღწერილია სხვა რიტუალიდან ერთი ეპიზოდი, სადაც რიტუალის დროს ასეთ რამეს აკეთებენ: ფუი ლამარია ამბობენ, ფუი ლამარია. Ეს ფუი ლამარია არ ნიშნავს ფუის დღემანდელი გაგებით, შეურაცხყოფის ნიშნით. Არამედ ეს ფუი, ანუ ნერწყვთან დაკავშირებული ქმედება, ასევე ნაყოფიერების ერთ-ერთი ესე იგი წამახალისებელი და ბიზგის მიმცემი ქმედება. Სიმბოლური გამოხატულება. ადამიანის მითოლოგიური აზროვნება ძალიან რთული ფენომენია, ხო? უზარმაზარი ავტორები წერდნენ ამაზე ყველაფერს. Და იქ ძალიან ხშირად, ძალიან პარადოქსული და უჩვეულო ქმედებებია
წარმოჩენილი, რომელსაც დღეს პირდაპირ ზედაპირულად თუ წაიკითხავ, რა თქმა უნდა შეურაცხყოფელია დღეს, მაგრამ ვიმეორებ, ეს რიტუალები ყველაფერი, აი ეს თუნდაც რიტუალური შელოცვები და ფორმულები. გინებაც კი აი დღეს რასაც გინება ქვია პირდაპირ მნიშვნელობით, ხო? ამასაც რიტუალური წარმომავლობა აქვს. ესეც ნაყოფიერების რიტუალიდან მოდის. Da, ai am signis cam თქვენ თითქმის ყველა ქართული მწერალი დაგიდგათ გვერდში და არა მარტო ქართველი მწერლები, საზოგადოების ძალიან სხვადასხვა ფენის წარმომადგენლები, მათ შორის რეჟისორები, მხატვრები და ასე შემდეგ. Და საუბრობდნენ, რომ შეიძლება ეს იყოს გარკვეული სახის ცენზურა ლიტერატურაზე, როდესაც კანონმდებელი Înțeleg, mă angonia ro ase igos realurat situația. Ara, mă atașe că tu amida canva vrtso pro igo es cenzuris mțteloba. Ara, atkva unda ara ne cenzuris mțteloba es ara ris es aris se igi ძალიან ეს გულუბრყვილო რეაქცია იმაზე რაც დაიწერა ასავალ დასავალში. Რომელიც მიზან მიმართულად ახდენდა, ასე ვთქვათ, იმას ქმნიდა იმას, რასაც ქვია ცილის წამება. Ეს დღეები სულ დონბაზილიოს არია მიდრიალებს როსინის სევილიელი დალაქიდან ძალიან ცნობილი არია სწორედ ცილის წამებაზე და აღწერილია ძალიან კარგად ცილის წამების მოქმედება, რომელიც თანდათან იწყება და მერე ფეთქდება როგორც ბომბი. Აი ეგ არის ზუსტად. Მე უბრალოდ ვურჩევდი კანონმდებელ კაცს, კანონშემოქმედს, რომ უფრო ყურადღებით მოეკიდოს რაღაცა ტექსტს, იმიტომ რომ ტექსტებზე მუშაობა მისი უშუალო კომპეტენცია profesia da vigatsis mier ragatsnaerat damakhinjebulat ara adekvaturat amoghebul tekstebze upro sirmiseulat miudges am tekstebze galodit amsolim ai am procesmas sore zalyan dadebiti shedege gamoigo imitom rom tundats im kotkhit ro gaqidvebi kho mara icit ra me mzerali gatsi var da su ar mikharia ro litera politikuri raga skandalis gamo gaxta es igni populyaruli me mirchomia ro man tsvin modi daubrundet ise literaturul mkhares tken khshirad mimartavt me 20 saukunis 20an tsqlebshi gavtserebul stilebs da am stilebis gadatamashebas da ragats თქვენი სათქმელის ამ ფორმაში მომწყდებას თუ შეიძლება ბჭყალებში ითქვას. რატომ არის ეს პერიოდი თქვენთვის მნიშვნელოვანი? ეს პერიოდი ჩემთვის მნიშვნელოვანია ჯერ ერთი იმიტომ, რომ რომანის მოქმედება ხდება 1926 წელს. ეს რეალური ისტორია. ჯერ ერთი, მეორეც ერთი, მე ახალგაზრდობიდან, სტუდენტობიდანვე ძალიან მიყვარს ეს ეპოქა. ეს უმნიშვნელოვანესი ეპოქაა ქართული ხელოვნებისა და კულტურისათვის. Ამ დროს საქართველოს შეიძლება ითქვას იყო ევროპის ნაწილი თავისი კულტურული დონით და თავისი მოდერნისტული ხელოვნებით და ავანგარდის დონით. კი, პერიფერიაზე ვიყავით, მაინც აქეთ, მაგრამ ზუსტად ისეთივე ხარისხის და ისეთივე დონის ავანგარდი და მოდერნისტული ხელოვნება ჰქონდა, როგორიც ეს იყო ევროპაში და რუსეთში. ეს გარდა ყველაფრისა, გარდა ამისა, ასევე მნიშვნელოვანი იყო სოციალურ პოლიტიკურადაც. თავისუფლების თავისუფლების აღქმა ჰქონდა ხალხს, თავისუფლების კულტურა ჰქონდა ხალხს. ქართული საზოგადოება იმდროინდელი კონფლიქტში არ შედიოდა იმდროინდელ მოდერნისტებთან და ავანგარდისტებთან. Სხვა ქვეყნებში, სხვა ჩვენ ეს კონფლიქტი უფრო იყო. იტალიაში მათ შორის. ბატონო, იტალია ძალიან ძლიერი, რუსეთში. საქართველოს ეს არის ზოგადად ქართული ხასიათისთვისება. პირიქით, აი ქიმერიონში, კაფე ქიმერიონში ერთად იყვნენ ესენი ყველგანი. ის კონფლიქტი, რომელიც იყო დაუშვა სიმბოლისტებსა და ფუტურისტებს შორის, თავისი განზღვაგინებით და ყველაფრით, ხო? ისიც კი საბოლოო ჯამში რაღაცნაირად ბალანსდებოდა და ჰარმონიაში მოდიოდა, ალბათ ისევ და ისევ ქართული ესთეტიზმის გამო, არ ვიცი, რომ ეს ყველაფერს ცდილობს მაინც ჰარმონიაში მოაქციოს. აქ სიმბოლურად ეს გამოხატულიც კი არის, თეთრი გიორგი ეს არის, ცისფერყანწელების იმ გრიგორობაკიძისათვის ძალიან მნიშვნელოვანი სიმბოლო, შავი კვადრატი კუბო ფუტურისტებისა და აქ არის თეთრი გიორგი შავ კვადრატზე. Და სახელით თეთრისა გიორგისა, შავისა კვადრატისა და სიყვარულის ღვინისა. აი ესე ერთიანდება
ეს დაპირისპირებულები ერთმანეთში. Საოცარი ეპოქა იყო, ეს ეპოქა ვიმეორებ, რომ გაგრძელებული იყო კიდე ერთი 20 წელი მაინც. აი ესეთ ესთეტიკურ და პოლიტიკურ თავისუფლებაში რო ეცხოვრა საქართველოს, ეხლა ალბათ ბალტიისპირეთის ქვეყნებივით ვიქნებოდით ან პორტუგალიასავით ვიქნებოდით. შენიერი იქნებოდა. სამწუხაროდ არ დაგცავდა. ბოროცას ძლია კეთილმან არსება მისი ჯაზია, ეს არის თქვენი ასე ვთქვათ გადათამაში. აბა ეხ რუსთაველი შეურაცხყოფაც არ დამარბა. პირიქით. ვისაუბრეთ ჯაზის ცხოვრებაზე, რომ ეს ციგნი გახდა საბას მფლობელი თავის დროს და ვიცი რომ განსაკუთრებული სიყვარული გაკავშირებთ ჯაზისადმი. ხო. ჯაზისადმიც. კი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სიყვარული მაკავშირებს, იმდენად დიდი, რომ ავიღე და თავი გავიგიჟე და თითქმის ორი წელი მიჯექი და ყვებოდი ჯაზის ამბავს თავიდან ბოლომდე, ანუ დასაბამიდან აი აქამომდე, ამდენდე. ამ სტილების განვითარებას, მის ეტაპების მონაცვლეობას, თვითონ შემსრულებლების, ჯაზის შემქმნელების პორტრეტებზე მუშაობდი და რაც ყველაზე საინტერესო და ამავდროულად იყო, თვითონ ჯაზური კომპოზიციების, აი ამ სულად აბსტრაქტული რაღაც მატერიის სიტყვებში მოხელთებას ვცდილობდი და სიტყვით გადმოცემ. რომელი პერიოდი არის თქვენთვის ყველაზე საინტერესო ჯაზი? ჩემთვის ჯაზი ყველაზე საინტერესოა 20 წლის პერიოდი, 20 წლიანი მონაკვეთი, ეს არის 40-იანი წლების დასაწყისი. როდესაც ყალიბდება ბიბოპი, როდესაც დიდი რევოლუცია ხდება ჯაზში, რომელსაც ახდენენ ჩარლი პარკერ, დიზი გილესპი, თელონიუს მონკ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ბატ პაულ და ასე შემდეგ, ესე 40-იანი წლების დასაწყისი 60-იანი წლების ბოლომდე. როდესაც უკვე ჯაზ ავანგარდი მთლიანად ასე ვთქვათ, ამოცურავს ჯაზის სათქმელს და იქ უკვე ჯაზს უჩდება პრობლემა, საით წავიდეს და ამ დროს იწყებს მაილს დევისის სწორედ თავის ექსპერიმენტს ფიუჟენის, როცა ჯაზის და როკ მუსიკის გაერთიანებას ახდენს ალბომში Bitches Brew, ძუკნას ნახარში, როგორც მე ვთქვენე, 1969 წელს გამოვიდა. აი ამ პერიოდში, ანუ ბიბოპი, ჰარდბოპი და შემდეგ შუაში ამავე დროს ჩდება 50-იან წლებში საოცარი მიმდინარეობა, cool jazz-ი, დამცხრალი jazz-ი, სადაც გასაოცარი მუსიკოსები ჩდებიან. იქნება ეგრეთ წოდებული მესამე მიმდინარეობის jazz-ი, რომელიც ევროპულ მოდერნისტულ მუსიკას და jazz აერთიანებს ერთმანეთში, ბრწყინვალე მუსიკას ხმნიან. ეს იყო ოქროს წლები jazz-ისათვის. არაჩვეულებრივია. კიდევ ერთი სიყვარული თქვენი, თქვენ ხართ ანგლოფილი, ინგლისური ლიტერატურის და კულტურის ძალიან დიდი მოყვარული და მესამე სიყვარულზეც რო ვისაუბროთ ორი სიტყვით. Ну, а ეს ციგნი მაგის დასწრა, პირფშუა, ხო, მაგ სიყვარული. კი, ინგლისურად დაწერილი. ფაქტი არის. ინგლისურად დაწერილი ეს ციგნი. რა არის ამ ციგნის ჟანრი? ეს გარკვეულწოდ მელია ტულეფიას თემის გაგრძელებაა, ხო? არა, პირიქით, ეს ციგნი მანამდე დავწერე, ეს ციგნი ეს დაგნი იწერებოდა 2005 წლებში იწერებოდა ინგლისურად უნდა. და დაგნი ვინ არის? დაგნი იოლ იყო ნორვეგიელი ქალბატონი, ძალიან ლამაზი ქალი, ძალიან ნიჭიერი ქალი, რომელსაც ეთაყვანებოდა მთელი სკანდინავიური, ასე ვთქვათ, სახელოვნებო ელიტა. იგი იყო ედვარდ მონკის შტაგონების წყარო, ავგუსტ სტრინდბერგის, ვიგელანდის შტაგონების წყარო, იყო არტისტული ბოჰემის დედოფალი, რომელიც ბერლინში შეიქმნა სადღაც მე-19 საუკუნის ბოლოს. GDS ერთი სამი სიუჟეტია გაკეთებული, ამას ერთხელ გავიმეორებ. რომელიც თვითონაც წერდა ლიტერატურას, მე ვიტყოდი ეს იყო პირველი მოდერნისტი ქალი. იველი ქალი, რომელმაც რა ეს გადალახა ეს ვიქტორიანული ბურჟუაზიული რაღაც ფარგლები და შევიდა ახალ ესთეტიკურ, ახალ კულტურულ განზომილებაში, როგორც ქალს გულისხმობ, აი ლუს ალომე იყო ეგეთი, ნიცშეს და რილგეს. ასე ვთქვათ, ოცნების ქალი მოგიხსენებათ. მისი ქმარიც სტანისლავ შიბიშევსკი ძალიან ცნობილი და უპოპულარულესი იმ დროს პოლონელი ავტორი იყო. თელს რუსეთის იმპერიაში, ესე იგი ზედიზედ გამოდიოდა მისი სრულებები სრულიკრებული და მოხდა ის 1901 წელს ეს ქალი ჩამოვიდა თბილისში. Ну, გარკვეული პრობლემების შემდეგ ჩამოიყვანა პოლონელმა მისმა მეგობარმა და ასევე თაყვანის წმელმა და ну შემდგომში, ვიცი, სამი კვირის თავზე დაახლოებით, ამ პოლონელმა მოკლა იგი და შემდეგ თავი მოიკლა. ეს მოხდა. მე ვკარი თვალი აქვს ვაჟა ფშაველას და
Bisnet am webs cu elism chamels, englezul asta da i se jucă. The snake eater. Bine, snake eater. Snake eater. Snake eater. Englezul asta. Nu am tic și ubrau Dagnes istoriei zgarda, că idem cu Lilia, sua amba, vi sunt pro fantasmagoriul, eu pro. Meore plani, meore plani, meore plani, curgie, vis figurie, sua așa, sua vedeți, ahal gaz de Stalini, ahal gaz de Camo. Da, ba, domnul Zura, finalist, kenro, țavit, iot, da, vi s-a obrut, tu gaut, rameșe, mă cumede, ti așa cum ați scălăp și gheima, certuara ahal romans. Ki, certuara romans, ratom cât momenta, ușnau o tendință atunci cât momenta ai ormuzdat ian slab de focusire ba, ești mă credeau că asta scrie cu ormuzdat tekstmentel, și scrie bătșcra marti sambeli. Mara am avut dros a caris otrobili în proiecti șesache, promeris da aici cu americii stavrobam, jazzis gatana, s-a zvat gareta, maciori jazzis pirveni na bijebi, s-a cartuat bășit. Aici este tematica. Șenieria, urme si madloba, Tamar Babu a zis, ești producător, ești redactor, Gianni Rodaris, Zhapreps, Vitchevs, Rumka. Anu, ce e în saparel titlul, ești tept, calac și nebismerat, glășem de că uțuat de mine, pa, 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 uțuat de mine, pa,